გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ თამაშებს, მოკლედ პლანშეტით ლაზარე გახდა იუთუბერი, მე იუთუბერი ვიყავი, მაგრამ ეხა აღარ არის. იმიტომ რომ YouTube წავშალე. იმიტომ რომ აღარ ემატებოდა გამომწერები. ეხა ჩვენ მოგვემატება. ხო, ლაზარეს მოემატება. თან პლანშეტით იღებს ვიდეოს. მოკლედ, ვითამაშებთ ჩვენ ისა მოკლედ, რა ვითამაშებთ? პირველი ვიდეო იყოს, მოდით მეგობრებო Roblox-ზე. აი ამ იდეა და ახლა ეზოში არ უნდა იყო ჰაერზე რა სულ. მეგობრებო, მოკლედ Brainrot Evolution-ს ვითამაშებთ. Brainrot Evolution. ერთი წამით მეგობრებო. მოკლედ დავბრუნდით. Brainrot Evolution-ი თუ ჩაიკეთება, კარგი იქნება. კამერას სად დავტოვო აქ? აქ იყოს. ეხა აქ. მოკლედ Brainrot Evolution შემოვედით და ეს მე ვარ, იცოდე. აა, რა მე ვარ. მოკლედ ეს თამაში ვიც არის, ეს არის Roblox-ის თამაში და ლაზერით აუ, ტიპი რამდენ საკლებს. უი ჩემი კაი ფეთის. ე რა ფეთები გიყენია ბიჭო, ძალიან ბაზრობად ფეთებია. ესენი ჯობია მაგას. ეს და მე ეს. ეხლა ნახე რამდენს დააკლებ. ვაიმე! მეგობრებო. აუ მოიცადე ესენი ახიკე. ახიკე რა არის? მოკლედ მეგობრებო, ლაზარემ ეს თამაში ნუ დიდად არ იცის რა, კარგად, მაგრამ ისე კარგად თამაშობს ამას და აი ამაზე გეუბნებოდი და თავისი დარტყავს. ეგ ვიცი. Release items. ესენი დალიებ რა. დავლიო. ეს ერთი, ეს სამი ბოქსი ერთად და ეს ერთი, მეგობრებო. რამდენი ბოქსი აქვს მეგობრებო? ოიმე. უ ეხა ნახე რამდენს დააკლებ? 45-იანებია. 30 და 30. ეხა ნახე რამდენს დააკლებ? 5000. ლაზარე გავაძრიელეთ მეგობრებო. მე ვარ აქ მე-19 ლეველზე. არა მე-20-ზე ორანგუთინი ანანასი. მე-20-ზეა. აუ მაგრამ ბოლო ლეველიც მყავს. ორანგუთინი ანანასზეა მეგობრებო. მეგობრებო, უკვე ვართ თითქმის 220 000-ზე. რო გადავიდეთ მე-10 ლეველზე. ხო. და ჩვენ გვაკლია რომ მე-10 ლეველზე გადავიდეთ. ოპა, გადავედით მეგობრებო, ბალერინა კაპუჩინა. მე-10 ლეველზე გადავედით მეგობრებო. ეს არის რებითი. თავიდან რო დაგაწყებინოს. ეგ მე-15 უნდა მაგას. 7000 აკლებ. არა, ბიჭო, პირველ ლეველში რო 10-იანი. ერთ წამ მომე. არა, მაგას ვერ მოკლავ. რო შევიდე იქ. არა, ვაიმე, აუ ეს რამდენი მაკლებს. აი ამას ეხა მალე გახსნის მეგობრებო. მოკლედ 4 წუთია ვიდეოს ვიღებთ. მოკლედ ლაზა, 15 წუთზე მეტი ვიდეოს დადება არ შეგიძლია, 15 წუთიანი ვიდეოები შეგიძლია. მაგრამ არა უშავს მეგობრებო. ხო, გამიგეთ? ბალერინა კაპუჩინა უკვე 100-ია. ასე მალე? ხო. ხედავ რა ძლიერი ყავს? მე ეხლა მე ვითამაშებ. მოიცადე გაჩი. მე ვითამაშებ, კაცო. მეგობრებო. მოკლედ კამერას ჩართვა აღარ გვინდა. დავიღალეთ და მაგიტომ. გამესყურებით და ესეც 192 000. ამებს შენს იღებ ხო? ხო და ისა ძალიან თბილი სურგვა მაქვს. ვიპ ეს რა არის? აუ გამითბილდა. მოკლედ გავხსენით და 285 000. მე მალე აგიყვან მე-11 ლეველზე. იმიტომ რომ მე ხო იცი, ბოლო ლეველიც მაქვს გახსნილი. ხო იცი? ქა. აი ეს მაქვს მეგობრებო გახსნილი. მე მაქვს ეს. ა ხო. ბოლო. თუ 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 საბურ. და პირველი დინოზავრია, უბრალოდ პირველი უფრო პატარა, მეორე უფრო დიდი. ორანგუთინი ანანასინით ვაკლებთ მეგობრებო 99 მილიონს და ბონეკა ამბალა მეგობრებო. და გადავედით მე-11 ლეველზე მეგობრებო. რაც კარგია და რებირთი არ გააკეთო. არასოდეს 10 000 აკლებს მეგობრებო, ლაზარე უკვე. ლაზარე უკვე გაძლიერდა მეგობრებო. 1 500 000 უნდა. ვერა ვარ. ახვალ. ბერს თუ იწვალებ, ახვალ. აუ 15 ლეველზე როდის ავალ? ვაიმე, 105-ს მაკლებს. ვაიმე, ეგ არის მოკალი. ო! შემილია დღეს გადავიდეთ მეგობრებო მე-12 ლეველზე. საათი რომელია? 2 საათში მივდივარ. კაი, არა უშავს მეგობრებო. მოკლედ 16 4 საათია. ხო და 2 საათში მივდივარ. 16 4 საათია. ხო, 6-ზე მივდივარ. აა ხო. მეგობრებო, ლაზარე გახდება მაგარი იუთუბერი რა. ბევრს ვაშრომინებ, რადგან გახდეს კარგი იუთუბერი. 44 000 კაუ ბიჭო. ვაიმე! გადი მომშორდი. ვაიმე! ერთი დარტყმა, ეგ არის. ეხა მოკლავ. აუ, მაინც და მაინც ეხა აიჰილა. ეგ არის. მეგობრებო, მე მგონი ლაზარე ეხლავე გადავა მესამე ქვეყანაში. ჩემი კაი. მოკლედ მეგობრებო და უკვე ვართ თითქმის 600 000-ზე. მარა მივიკნებით ხუთის დამატება რაც უნდა. მოკლედ აუ, როდის მოკვდება ეგ? ეს მოკვდება მალე. 5 მილიარდ საათში. ერთი დარტყმა ვარ. გადი. ეხა ავიჰილები? ჰა, მიდი. ეხა ესეც რო აიჰილოს. არა. Yes! და მეგობრებო უკვე ვართ 700 000-ზე. რაც ძალიან კარგი შედეგია 1 500 000-მდე. ნახევარზე მეტი. მოიცადეთ მეგობრებო, მეთქი მომკლა თქო. ბონეკამბალათი ის გავაკეთო რებირთი. ვაიმე! რებირთი გავაკეთეო? ჰა? არა. მე რა კი? აი ხო, კი არა. რებირთი ვაფშე არ იცის რას ნიშნავს ლაზარე. მოკლედ ნიშნავს იმას, რომ თავიდან დაგაწყებინოს. რა არ ვიცი ბიჭო, ხუმრობით გითხარი. არა და კი. კაი მეგობრებო, ხუმრობით მითხრა მე მგონი და უკვე ვართ მილიონზე თითქმის. მილიონზე ვართ მეგობრებო. და ეხლა 500 ლაზარე უკვე გადაიდია. 500 გვაკლია არა ის კიდე. წინ კიდე 29 უნდა გავხსნათ. კაი, ხუმრები. გაჩერე. მე არ ვარ. ვაიმე! ლირილი ლარილა. ლირილი ლარილა. ბო ბე ბე. კაი მეგობრებო, ჩვენი ვიდეო მალე დასრულდება. დასრულდება. 1-5 წუთში და მოკლედ ბიჭო, აი რა კაი ვიდეო გამოდის ლაზარის შრომით რა. ე და მე. მეგობრებო! რა ფერი დაუხდო ბიჭო? ყველაზე მაგარი. ყველაზე მაგარი ფეთი დავაგდე. ყველაზე მაგარი არა, ის კიდე 450-იანი ფეთი მაქვს. 15 000 აკლებს მეგობრებო. 15 000. ეხა წვერებს გავიპასავ. კი არა, წვერებს ამოვიზრდი. ბაყზე? მეგობრებო, ჩვენი ვიდეო დასრულდება მე მგონი მე-12 ლეველით. ხო, მეგობრებო, მე-12 ლეველი დასრულდება ეს ჩვენი ვიდეო და არ დაგავიწყდეთ, დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოგვიწეროთ. ლაზარე, არა, ქუცუ იუთუბერ აწერია დიდი ასოებით, ყველა ინგლისურად. და მერე წერტილი ბოლოში. მაგარი წერტილი რა თქმა უნდა იყოს, აბა წინადადების ბოლოს წერტილი ისმევა. წინადადება არ არის ეგ. ქუცუ მოიცა, წინადადება კი სახელის. მეგობრებო. გაბაგა. გამიბაგა. აღარ მინდა რა იმას. ამას რო გავხსნი, გადავალ შემდეგ ლეველზე. მე-12-ზე? მე რა არის? <laughs> შენ რო იყავი? ნახე რამდენს აკლებს? რამდენს? 21 გავს? ხო. და 3 მილიონი უნდა შემდეგს. <laughs> ხო. მეგობრებო, ეხლა ჩვენ კარგად და ისევ შეგახსენებთ, დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოგვიწეროთ. ნახვამდის მეგობრებო, მე-12 ლეველით დავასრულეთ ვიდეო. კარგად. ნახვამდის.